ადაპტაცია შესაბამის ქვეყნებში, რომ საქართველოს იქნება გაცილებით უფრო იმიტომ რომ ჯანდაცვის სამინისტროს ბოლოდა როყე რეალურად კაფეების და რესტორნების გასწრაც არ არის. ჩვენ უკვე აქტიურად ვართ კომუნიკაციაში ყველა ჩვენს პარტნიორთან ტურიზმის მიმართულებით, გახსნასთან დაკავშირებით. ამიტომ აუცილებელია, რომ ჩვენმა ელჩებმა ძალიან აქტიურად იმუშაონ ადგილ სამყოფელ ქვეყნებში იმისთვის, რომ საქართველოში არსებული სიტუაცია, რაც შეიძლება აქტიურად გააცნონ ადგილობრივ საზოგადოებას. ყველასთვის ცნობილია, რომ საქართველო აღიარებული არის როგორც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქვეყანა, რომელმაც უაღრესად წარმატებით გაართვა თავი პანდემიასთან ბრძოლას, და ჩვენთვის ეს არის ერთგვარი წინგადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ მაშინ, როდესაც უკვე ქვეყნები ეტაპობრივად იწყებენ საზღვრების გახსნას, საქართველო იყოს ამ ქვეყნებს შორის. პირველი ეტაპის ქვეყნებს შორის. ეს პროცესი უკვე დაწყებულია. როგორც მოგეხსენებათ, რამდენიმე ქვეყანამ უკვე საქართველო გამოაცხადა როგორც პრიორიტეტული მიმართულება და ვფიქრობ, რომ ეს მუშაობა კიდევ უფრო გასამყარებელია. ამიტომ ყველა ელჩი მიიღებს, უკვე ზოგმა უკვე მიიღო, ასევე მიიღებენ დამატებით ინსტრუქციებს იმ პროტოკოლებთან და კრიტერიუმებთან დაკავშირებით, რა კრიტერიუმებიც იქნება მნიშვნელოვანი საქართველოში შემოსულ უცხოელ ტურისტებთან დაკავშირებით. აუცილებელია ამის აქტიური კომუნიკაცია და აუცილებელია ასევე, რომ საქართველო იყოს წარმოჩენილი როგორც ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა, და ვფიქრობ, რომ ეს ამოცანა ყველასთვის ნათელია. ამაზე მუშაობა უკვე დაწყებულია და დღევანდელი შეხვედრა სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა პრემიერ-მინისტრისგან, ეკონომიკის მინისტრისგან, საგარეო საქმეთა მინისტრისგან და ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელობის მხრიდან ჩვენს ელჩებს მიეღოთ ამომწურავი ინფორმაცია ამ ძირითად პრიორიტეტულ მიმართულებასთან დაკავშირებით. სოფლიომ ხელახლა უნდა გაიცნოს საქართველო როგორც ყველაზე უსაფრთხო დანიშნულების ქვეყანა ტურისტულ სამყაროში. აქამდე გვიცნობდნენ ჩვენ როგორც უძველესი ტრადიციების, ისტორიის და შესანიშნავი ბუნების მქონე ქვეყანას, და ეხლა გვიცნობენ როგორც იმ ქვეყანას, რომელმაც წარმატებით ბრძოლა შეძლო COVID-თან, რაც ბევრმა სხვა ქვეყანამ ვერ შეძლო. ჩვენი ფრონტის წინახაზი დღეს გადის სწორედ ჩვენს დიპლომატიურ კორპუსზე და საელჩოებზე, და სწორედ ეს იყო პრემიერ-მინისტრის გზავნილი ჩვენი დიპლომატიური კორპუსის მიმართ. მათ ყველაფერი უნდა გააკეთონ ამ დღეებში იმისთვის, რომ ჩვენ წარმატებულად შევძლოთ 1 ივლისს გავხსნათ ჩვენი ტურისტული ბაზარი საერთაშორისო ვიზიტორებისთვის, მაქსიმალური ინფორმაცია ქონდეს სხვადასხვა ქვეყნის მთავრობებს იმის თაობაზე, თუ რამდენად უსაფრთხონი ვართ, რამდენად ეფექტურები ვართ, რა წესები გვაქვს ჩვენ შემოღებული, რომელიც სრულად მისაღები იქნება სხვადასხვა ქვეყნისთვის, და ამ ურთიერთობების ფარგლებში უნდა გავხსნათ ეს ეგრეთ წოდებული უსაფრთხო მწვანე კორიდორები, მწვანე დერეფნები, რომელთა მეშვეობითაც შემოვლენ ჩვენთან ტურისტები. მეორე ძლიერი მესიჯი, რაზეც ჩვენ ასე ვთქვათ, გვინდა რომ გავაცნოთ ჩვენი დიპკორპუსის მეშვეობით მათ შორის სოფლიოს, ეს არის ჩვენი ახალი ადგილი და როლი გლობალურ საინვესტიციო პროცესებში. COVID-ის შემდეგ სამყაროში უფრო მეტად გაძლიერდება ტენდენცია დივერსიფიკაციის. ძალიან ბევრი მულტინაციონალური კომპანია ეძიებს მეტ დივერსიფიკაციას და თავის წარმოებების გადატანა ან ალტერნატიული წარმოებების შექმნა სურს სხვა რეგიონებში. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და მთავრობის წევრებმა მადლობა გადაუხადეს ჩვენი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს იმ უზარმაზარი სამუშაოსთვის, რომელიც მათ გაწიეს ჩვენი თანამოქალაქეების საქართველოში დაბრუნებისათვის. იმიტომ რომ საქართველო არამხოლოდ წარმატებულია არამხოლოდ COVID-19-თან ბრძოლაში, არამედ საქართველო დღესდღეობით გახლავთ გამორჩეული სახელმწიფო, რომელმაც ძალიან ბევრი საკუთარი თანამოქალაქის დაბრუნება შეძლო საქართველოში, და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და რაშიც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ჩვენმა დიპლომატებმა და ჩვენმა საკონსულო წარმომადგენლობა მსოფლიოს მასშტაბით. აქვე საქართველოს მთავრობას არაერთხელ ჰქონდა გაცხადებული, რომ ის გამოწვევები, რომელი გამოწვევებით COVID-19-მა მოიტანა, ასევე ქმნიდა შესაძლებლობებს. COVID-19-თან ეფექტიანმა ბრძოლამ და COVID-19-მა თან გამოწვეული რისკების მართვამ საქართველოს მისცა შესაძლებლობა, რომ ტრადიციულად ბრენდირებული თემების გარდა საქართველო ყოფილიყო ასევე როგორც უსაფრთხო დანიშნულების სახელმწიფო ტურისტული მიზნებისათვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, და ამ შესაძლებლობების გამოსაყენებლად ჩვენმა ელჩებმა მიიღეს კონკრეტული ინსტრუქციები COVID-19-ის პანდემიამ და მასთან დაკავშირებულმა გამოწვევებმა, ასევე მსოფლიოში დააყენა ახალი საკითხი, რომელიც დაკავშირებულია ბიზნესის რელოკაციასთან, ადგილსამყოფელი სახელმწიფოს ცვლილებასთან. საქართველო
უნდა იქნეს შეთავაზებული ამ ბიზნესებისათვის, როგორც შესაძლო დანიშნულების ადგილად იმ ქვეყანათ, რომელშიც ძალიან არდვილია და მარტივია ბიზნესის წარმოება და ეს არის დადასტურებული სხვადასხვა რეიტინგების მხრივ არაერთი წელია და ასევე რა თქმა უნდა საქართველო არის ის სახელმწიფო, რომელსაც გააჩნია თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ისეთ ბაზრებთან, როგორიც არის ევროკავშირი, ჩინეთი და სხვა, რაც რეალურად მიმზიდველს ქმნის ბევრი ბიზნესისათვის საქართველოს. აქვე მიეცა დავალება ჩვენს ელჩებს და დიპლომატებს, რომ ამ მიმართულებით იმუშაონ ადგილსამყოფელ სახელმწიფოებში.